ხაშურის მოსახლეობა წლის ბოლოდან 24 საათიანი წყალმომარაგებით ისარგებლებს. წყლისა და წყალარენების მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს აგრძელებს ორგანიზატორი კომპანია პროექტი საფრანგეთის განვითარების სააგენტოს, ევროკავშირის მხარდაჭერით, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. წყალმომარაგების კომპანია აქტიურად ახორციელებს წყლისა და წყალარინების პროექტის განხორციელებას. ამ ეტაპზე მხოლოდ გრაფიკით მიეწოდება ქალაქ ხაშურის მოსახლეობის 50%-ს წყალი. ჩვენ ვარაუდობთ, რომ 2025 წლის ბოლომდე 100%-ით 40,000 აბონენტს 24 საათის განმავლობაში უზრუნველყოფთ 24 საათიანი წყლის მომარაგებით. ქალაქ ხაშურში მიმდინარეობს წყალარინებისა და წყალმომარაგების მასშტაბური პროექტი. პირობითად ამ პროექტს თავისი ღირებულებიდან გამომდინარე ეწოდა საუკუნის პროექტი. პროექტის ფარგლებში ხაშურის, ოსიაურის, ცხრამუხის მოსახლეობა უზრუნველყოფილი იქნება 24 საათიანი წყალმომარაგებით.